პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 200-ზე. ვარლამ ციკლაურთან ერთად. მოგესალმებით, გიყვებით ახალ ამბებს. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. Coronavirusul a halist ami 88 ქვეყანაში დაფიქსირდა ვცლად ქრონიკაში 2-ზე. CO2 ინტოქსიკაციის შედეგად მიმდინარე კვირას 4 ადამიანი გარდაიცვალა. ენერგოომბუდსმენის განცხადება რამდენიმე წუთში. Დღეს საქართველოში COVID-19 კიდევ 3950 ადამიანს დაუდასტურდა. გამოჯანმრთელდა 2014. ვირუს ბოლო 24 საათში 40 პაციენტის სიცოცხლე შეეწირა. რაც შეეხება მსოფლიოს, კორონავირუსის ახალი შტამი 88 ქვეყანაში დაფიქსირდა. ომიკრონ სპეციალისტები იკვლევენ და აგროვებენ მონაცემებს იმის დასადგენად, არის თუ არა ახალი შტამი უფრო მეტად გადამდები. Ana Berdzenishvili mușaobs temaze. Ana, ra vitareba msoplioshi da ras amboben kartveli specialistebi. Gismet. Ჩანმოს ცნობით ბოლო 24 საათში მსოფლიოში ახალი ვარიანტი კიდევ რამდენიმე ქვეყანაში გამოვლინდა, მათ შორის ფიქსირდება ევროკავშირის 20-მდე ქვეყანაში. ჯერჯერობით უცნობია, რამდენად სწრაფად ვრცელდება ახალი ომიკრონ ვარიანტი, ვიდრე სხვა დელტა ვარიანტი იყოს სწორედ. ამიტომ მეცნიერები ამაზე მუშაობენ, ასევე მიმდინარეობს კვლევები იმის თაობაზე, რამდენად არის ეფექტური ბაზარზე არსებული ვაქცინები ახალი შტამის მიმართ. Virusul ახალი ომიკრონ ვარიანტი უკვე 38 ქვეყანაშია დაფიქსირებული. Სამხრეთ აფრიკაში, საიდანაც ვირუსის ეს შტამი გაჩნდა, გავრცელების მაჩვენებელმა მნიშვნელოვნად იმატა. Ფიქსირდება ინფიცირების როგორც მსუბუქი, ისე მძიმე შემთხვევები. Სიფრთხილე აუცილებელია, მაშინ როცა ვამბობთ, რომ ვირუსის ახალ ფორმას მსუბუქი სიმპტომები ახლავს, უნდა გვახსოვდეს, რომ ვირუსი ახალგაზრდებს შორის ვრცელდება. ეს კი საზოგადოების ყველაზე ჯანმრთელი ნაწილია. Ჩვენ გვაქვს მაღალი ეფექტიანობის მქონე ვაქცინები, რომელიც მუშაობს. Ყურადღება უნდა გავამახვილოთ რისკის ქვეშ მყოფი ადამიანების ვაქცინაციაზე. Ჩვენ ჯერ კიდევ ვსწავლობთ ახალი ვარიანტის გადაცემის შესაძლებლობებსა და ახალი ვარიანტით გამოწვეული დაავადების სიმძიმის დონეს. Ჩვენ ჯერ კიდევ გასულ კვირას ვთქვით, რომ ამ პროცესს 2-3 კვირა დასჭირდება, მაგრამ სიჩქარე არ ღირს. წინასწარი დაკვირვებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ კორონავირუსის ომიკრონ შტამის პოტენციური გავრცელების ალბათობა მაღალია. Pandemiis დაწყებიდან დღემდე მსოფლიოში 265 მილიონზე მეტ ადამიანს დაუდასტურდა. COVID-19 ამ დროისთვის მსოფლიოში 21 მილიონი აქტიური შემთხვევა ფიქსირდება. Მადლობა, ანა ბერძენიშვილი საუბრობდა ქრონიკის ეთერში. რუსთავში აქტიურად მიმდინარეობს 60 წელზე მეტი ასაკის მქონე მოქალაქეების იმუნიზაციის პროცესი. Ქვემო ქართლის მასშტაბით იმუნიზაციის პროცესი გავლილი აქვს 4000-ზე მეტ პენსიონერს. Იმუნიზაციის პროცესის გამარტივებაში აქტიურადაა ჩართული ადგილობრივი მუნიციპალიტეტი, რუსთავის მუნიციპალურ მოხუცთა სახლში მცხოვრები ბენეფიციარების ტრანსპორტირებას ვაქცინაციის ცენტრამდე მუნიციპალიტეტი თავად უზრუნველყოფს. მოხუცთა თავშესაფრის მცხოვრებთა 50%-ს COVID საწინააღმდეგო ვაქცინა უკვე ჩატარებული აქვს. Ძალიან მნიშვნელოვანია ვაქცინაცია, განსაკუთრებით მუხუცთა სახლის ბენეფიციარებისთვის, იმიტომ რომ ერთ სივრცეში ასაკოვანი ადამიანები ცხოვრობენ ერთად და COVID-ის გავრცელების რისკი საკმაოდ მაღალია. ასევე მნიშვნელოვანია ნებაყოფლობითი ვაქცინაცია, რაც გამოწვეული არის ხელმძღვანელობის მხრიდან კარგად ინფორმაციის მიწანით და კარგად ახსნით. Და შედეგად მივიღეთ ის, რომ ბენეფიციარების უმრავლესობა უკვე აცხრებია და ეს პროცესი გრძელდება. მმართველობა მომატებულია 200 ლარიანი წამახალისებელი აქციის შემდეგ, შედეგად და უკვე 1 დეკემბრიდან საჭირო გახდა მწვანე პასპორტით სარგებლობა. Ამის გამო ბოლო პერიოდში საკმაოდ მომატებულია წინა პერიოდთან შედარებით. ბოლო დღეებში აღვიცრია 120-130 ადამიანი, თუმცა წინა პერიოდში იყო შემცირებული 20-30-40 ადამიანი. Საქართველოსა და უკრაინასთან დაკავშირებით ბუქარესტის სამიზე მიღებული გადაწყვეტილება და ნატოს ღია კარის პოლიტიკა კიდევ ერთხელ დაადასტურა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა. Ტელეკომპანია ევრონიუსისთვის მიცემულ ინტერვიუში ენტონი ბლინკენმა ნატოს გაფართოებაზე და საქართველოსა და უკრაინის მიმართ რუსულ აგრესიაზეც ისაუბრა.
The alliance's doors would be open. Pravalit Lizin, Bucharestit Summit, Zenatom, Capiot, Ganat Hadarom, Misikaria, Machoris, Ukraini, Sada Sakartolostis, Taswata Interesebuli Quernebistris, Romlebitak, Maropileben, and Dag Maropileben, Eurobis Motronebs, Washingtonis Helsekulebashim, Capiot, Gats Eriliarum, Alliances Garia, Ikneba Matuis, Visas Gats Erianeba Susta, Criterium Ebis Dag Maropileba Sheuzlia, Aserom Chenk, Idevert Heldawadas Turetes, Natos Boloshe Hedraze, Natos Garia, Natos Riak. Aris politica arzar modgen saptres rusetistuis, radgan NATO taudatsviti alianția, ez gamchiruale alianția, is rusetist inavdeg mimertuli araris, is rusetistuis saptres arzar modgen, samtsuharod ertaderti agresiuli kmedeba romelits bolo tslebshi, euroatlantikul regionshi vihilet, rusetis agresia iqo jer sakartvelos inavdeg, kholo shemdeg ki ukrainis inavdeg, chven amis kidev ertkhel nakhva ar gsurs. NATO-ს გაფართოებას ალიანსი გადაწყვეტს და არა რუსეთი, ასე გამოეხმაურა თეთრი სახლი რუსეთის მოთხოვნას მიიღოს. Გარანტია იმის, რომ NATO რუსეთის საზღვრებთან გაფართოებას არ გააგრძელებს. ჯენ ფსაკის განცხადებით, გადაწყვეტილებას ყოველთვის ალიანსი იღებდა და ეს პრაქტიკა მომავალშიც ასე გაგრძელდება. This morning we learned the unemployment rate is 4.2% down by a historic since President Biden took well, NATO member countries. NATO-ს წევრები წყვეტენ ვინ გახდება ალიანსის წევრი, ამას რუსეთი არ წყვეტს. ყოველთვის ასე იყო და მომავალშიც ასე იქნება. Მნიშვნელოვანია გვახსოვდეს საიდან მოდის პროვოკაციული ქმედებები. Ეს არ არის შეერთებული შტატები და არც უკრაინა. Რუსეთის მხრიდან შესაძლო აგრესია და მასზე საპასუხო ქმედებებზე იქნება საუბარი ჯო ბაიდენსა და ვლადიმერ პუტინ შორის დაგეგმილ ვიდეო სამიტზე. Ამის შესახებ ცნობას ოფიციალური ვაშინგტონი ავრცელებს. Რუს კოლეგასთან შეხვედრამდე შეერთებული შტატების პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ შტატები წინ აღუდგება რუსეთის ნებისმიერ აგრესიულ და წინ დაუხედავ ქმედებას. Დაგეგმილ შეხვედრაზე ცნობას ავრცელებს კრემლის რუსეთში აცხადებენ, რომ ჯო ბაიდენთან ვიდეო სამიტის დროს ნატოს აღმოსავლეთით გაუფართოებლობის გარანტიების საკითხს განიხილავს. Დააკავეს კაცი, რომელმაც ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების აქციაზე პოლიციელს თავის არეში დროშის ტარით ფიზიკური დაზიანება მიაყენა. Გამოძიებით დადგინდა, რომ 29 ნოემბერს თბილისის საქალაქო სასამართლოსთან მიმდინარე პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების მიერ გამართულ საპროტესტო აქციაზე ბრალდებული თავს დაესხა საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომელს. დანაშაული 4-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Arasamtavrobo organizatsiebi ar pasukhoben kitkva sheitsavs tu ara korruptsiis nishnebs byudzhetidan Mikhail Saakashvilis shvilis stavlis dafinanseva mkholod imitom rom is nijieria. Am kitkvit kronikam ramdenime arasamtavrobo organizatsias mimarta, tumtsa vertsertisgan pasukhi ver miiqo. Akhalgazrda yurista asotsiatsiis tavmzhdomare Nika Simonishvili mizezat imas asakhlebs rom Saakashvilis sakmeebs amonitoringebs da vidre ar dasruldeba komentars ver gaaketebs. Misi vetkmit sakmes aritsnobs რადგან ამის უფლება არ აქვს და მხოლოდ ისიცის, რაც პროცესზე ხდება. Არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელმა დირექტორმა ნინო დოლიძემ ქრონიკას არ უპასუხა. Მისი პიარ სამსახურის თანამშრომლის თქმით კი ორგანიზაცია კორუფციასთან დაკავშირებულ საკითხებზე არ მუშაობს. Ამ საქმეს არ იცნობს და მხოლოდ არჩევნებთან დაკავშირებით აკეთებს კომენტარს. Სატელეფონო ზარებს არ პასუხობენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური და ერთ-ერთი ხელმძღვანელი ლევან ნატროშვილი, ასევე ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი. Მიხეილ სააკაშვილის საქმეს ვამონიტორინგებთ და სანამ საქმე არ დასრულდება, მანამდე ანუ შინაარსობრივ ნაწილთან მიმართებით შეფასებებს არ ვაკეთებთ ჩვენ. ჩვენ საქმეს არ უცნობთ, იმიტომ რომ საქმის გაცნობის უფლება არ გვაქვს. ვიცით მარტო ის, რაც ხდება სასამართლო პროცესზე. Მის განცხადებაზე, რომ შეფასება გავაკეთო, უნდა ვთქვა, რომ ან დაუშვათ ეს დანაშაულის ნიშნებს შეიცავს, ან არ შეიცავს, რასაც ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ შინაარსში შევალ, რასაც ასე ვთქვათ, ჩვენი მეთოდოლოგია გვიკრძალავს დაკვირვების.
am dronde Hmauria Goris Municipalitetis Sopel Zegdurleci, Mosakleobak, Erzo Investor Ze, Gaskui Sebulimicis, Soplisak Utrebaši, Dabrune Basithos. Adglobre Biatshadebenu, tu Sopel Sadzoari Arekneva, Isini Pirut, Sveršeinia, Haundeshe, Mosauli Ziritadic, Haros Gareci, Darcebia. Mașem de grad, Helisuplebistis, Micemuli, Vada, Moicura, Adglobre Biatshad, Sopel Šišei, Kribnešem, Deki Gadec, Kutes, Protestis, Uki Duresi, Pormistis, Mie Martata, Autobanis, Mie Martule, Bidaidzin. Am însă și alegerea mea de samarfal dăm cele mari mici rezultate după irisirea bădașe cu lașe mohlamoqua. Mosaclele băs ucașe cu dagoris municipalității smerite și de cartelis guvernatori. Matit cumit mîm din are opsmula pară că bebi optimaluri gamosaulis mosadzebnet. Maris, câte sunt diserim credeli? Epcares, meorem cares, sopeli, itros, sazoristuis, miceps. Și să vă amintim tauroba, câte sunt maximums. Mîndinerul sunt la pară că bucur cine este tot arom. Să nu am rămas gata cu telebai care va mige buli. Trebuie să arșem o idee, stați trebuie dar aici nas mica mochnuli. Am perioadă și tauroba activ urat muzea obzare. Zeps gata cu telebai zeps. Să tai care spus a fost probleme mici. Mă pare bă gata ce mi. Este miceps gascuisda. Ina chiar și plebis dros. Oriata Swatelch. Cagui ides, statusul și eu țuale smitas. Uralut gua interesează să tira mi, hoal zeg, damazeg, ce mișule biroga izdebia da. Zegdulele bișule biroga izdebian. Ihoes zegdulele bis tu, schuisi, mozos, orisuli, ce mațuna mozos, etisul. Tbilisi Ketevans Amebulis Kuchaze Ceoti intoxikatsii shedegad deda da 8 tslis bavshi gardaitsvalnen. Tbilisi Energiis tsarmomadgenis informatsiit aghnishnuli bina kanonierad gazifitsirebuli ariqo da ojaghs gazi tvitneburat khonda sheqvanili. Aseve irkveva rom binashi kustarulad iqo damontazhebuli danadgarebi romlis gamoqenebats dakhrul sirtseshi ar sheizleba. Datualirebis შედეგად აღმოჩნდა რომ ეს იყო პარკი რომელიც გაზიფიცირებული არ იყო სავარაუდოდ ადგილი გვაქვს უკანონო მოხმარებასთან და სავარაუდოდ გაზის დატაცებასთან ასევე ადგილი გვაქვს ტექნიკური ნორმების დარღვევასთან ფარჩი დამონტაჟებული იყო აკრძალული გაზის დანადგარები რაც გულისხმობს ისეთი დანადგარების დამონტაჟებას რომლის დაყენებაც არ შეიძლება დახურულ სივრცეში დათვალიერებით რაც ნახეთ დაყენებული იყო სააბაზონოში ასევე იყენებდნენ გასათბობად და იყო ასევე სამზარეულოშიც. Ceoti intoxicații შედეგად მიმდინარე კვირას 4 ადამიანი გარდაიცვალა. Ამის შესახებ ენერგომბუდსმენმა სალომე ვარდიაშვილმა განაცხადა. მისივე ინფორმაციით გარდაცვლილებს შორის ორი უცხოეთის მოქალაქე იყო, ერთი კი მცირეწლოვანი. Ენერგომბუდსმენის განცხადებით აუცილებელია ყოველ სეზონზე შემოწმდეს შიდა ქსელი შესაბამისი სპეციალისტების მხრიდან. სალომე ვარდიაშვილი მოსახლეობას მოუწოდებს დაიცვან ყველა სახის რეკომენდაცია, რომელსაც გაზ გამანაწილებელი კომპანია გასცემს. Ჩვენ ამ კვირაში მივიღეთ ფაქტობრივად 4 უბედური შემთხვევა. Ეს არის 4 ლეტალური შემთხვევა, რომლის გადარჩენაც და რომლის აღბუფხვაც ვერ შევძლებთ. Ამიტომაც განსაკუთრებული სიფრთხილისკენ უნდა მოვუწოდოთ მოქალაქეებს. Პრობლემა რჩება ორივე. Ერთი, ძველი ქსელები, განსაკუთრებით ძველ შენობებში მოუწესრიგებელი ქსელები, ძალიან ბევრი გვაქვს და გუშინდელი მაგალითი ამაზე აბსოლუტურად მეტყოლებს, მაგრამ აი პირველი მაგალითი შარტავას ქუჩა გვაძლევს იმის თქმის მაგალითს, რომ ვერანაირი კანონი ვერ დაგვიცავს თუ ჩვენ არ დავიცავთ მათ პირველ რიგში. Რეკომენდაცია, როგორც თქვენ გითხეთ, რასაც ვაძლევ ჩვენს მომხმარებელს, ეს არის აბსოლუტურად ყველა რეკომენდაციის დაცვა, რომელსაც მონიტორინგის იგივე მომსახურე ორგანო გვაწვდის. ნებისმიერი ეჭვის შემთხვევაში, რომ შეიძლება ჟონვა არის, შეიძლება გაზის სუნი გესმით, ვანიავებთ ფართობს, ვტოვებთ საცხოვრებელ ფართს, ვრეკავთ საავარიო სამსახურში და ვატყობინებთ, რომ ისინი მოვიდნენ. Დღეს სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. Პოლიციამ განზრახ მკვლელობის მცდელობის ფაქტზე ერთი პირი დააკავა. Გამოძიები დადგინდა, რომ მიმდინარე წლის 3 დეკემბერს სოფელ ყარაჯალაში ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე დაკავებულმა თანასოფლელს 1988 წელს დაბადებულ მოქალაქეს სანადირო თოფიდან გასროლით ჭრილობები მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიემალა. Თანაშაულის ჩადენის იარაღი ნივთმტკიცება და ამოღებული თანაშაული 7-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ზებნის სამართველოს თანამშრომლებთან ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების შედეგად ინტერპოლის წითელი ცირკულარით თურქეთის რესპუბლიკის მიერ ზებნილი 5 პირი ბათუმში დააკავეს.
ამჟამად დაკავებულების მიმართ კანონით გათვალისწინებული საექსტრადაციო პროცედურები მიმდინარეობს. აცხადებენ შინაგან საქმეთა სამინისტროში. Თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლასა და იტალიის არმიის პოსტკონფლიქტური ოპერაციების სწავლებებს ცენტრს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმი მიზნად ისახავს საერთო ინტერესების სფეროში შემავალი სასწავლო საგანმანათლებლო პროექტების, პროფესიული და სასწავლო ტრენინგ კურსების ერთობლივი ღონისძიებების დაგეგმასა და განხორციელებას. შეხვედრაზე მხარეებმა სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები განიხილეს. Თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლა ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის წარმატებული პროექტი არის. ხუთწლიანი ისტორიის პერიოდში მნიშვნელოვანი ურთიერთობები ჩამოყალიბდა საერთაშორისო თანამშრომლობის და ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი არის იტალიურ მხარესთან პროდუქტიული თანამშრომლობა. Ის კურსი, რომელიც ავტობლივად შეიქმნა, სტაბილიზაციისა და რეკონსტრუქციის საორიენტაციო კურსი, ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი არის. Ჩვენ მომავალშიც აქტიურად ვაპირებთ ვითანამშრომლოთ იტალიურ მხარესთან, ისევე როგორც სხვა საერთაშორისო აქტორებთან და დღევანდელი მემორანდუმით კიდევ უფრო გავაღრმავებთ თანამშრომლობას. Მონაწილეობა მივიღე DIB სკოლისა და იტალიის არმიის პოსტკონფლიქტური ოპერაციების სასწავლო ცენტრ შორის ტექნიკური შეთანხმების ხელმოწერის ცერემონიალში. Ეს არის არამხოლოდ ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში იტალიის მხარის ძალისხმევის ნაწილი, არამედ ეს არის ცენტრის მიერ გაღებული მნიშვნელოვანი ინვესტიცია, რომელიც კარგად ასახავს იმ ხუთწლიან ნაყოფიერ თანამშრომლობას, რომელიც არსებობს სკოლასა და ცენტრ შორის. Იმავდროულად ეს არის ახალი ეტაპის დასაწყისი ჩვენს ურთიერთობაში. Მოხარული ვარ, რომ მომეცა აქ ყოფნის შესაძლებლობა. Emigrațiidan dabrunebul Sakartvelos kidev as mokhalakhe shemosavlis qaros gachenis dasakmebisa da tvit dasakmebis khelshetsqobis mizrint granti gadaetseba. Სახელმწიფო პროგრამის მთავარ მიზანს რეინტეგრაციის პროცესის მხარდაჭერა წარმოადგენს. სამშობლოში დაბრუნებულმა მიგრანტებმა საქმიანობის წამოწყებისა თუ გაფართოვებისათვის საჭირო ტექნიკა და ინვენტარი თავადვე შეარჩიეს. Emigrațiidan dabrunebul ჩვენს მოქალაქეებს თვითდასაქმების ხელშეწყობის მიზნით გრანტებს გადავცემთ. Am ეტაპზე კომისიის გადაწყვეტილებით კიდევ 100 მიგრანტი დაფინანსდება. Ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ სამშობლოში დაბრუნების შემდეგ მათ გაუჩნდეთ საკუთარი შემოსავლის წყარო და აღარ მოუწიოთ ქვეყნის დატოვება. Პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის მიერ ინიცირებული პროგრამის განახლებული რეგიონების ფარგლებში ახალციხეში ინფრასტრუქტურული სამუშაოები აქტიურ რეჟიმში გრძელდება. Ამ ეტაპზე ურბანული განახლების სამუშაოები მიმდინარეობს თამარაშვილისა და ნათენაძის ქუჩებზე. Რეაბილიტაცია უტარდება ქალაქის ცენტრალურ პარკს, თამარაშვილის მოედანსა და მიმდებარე სკვერს. Ასევე ნათენაძისა და კეცხოველის ქუჩებზე საცხოვრებელი სახლებისა და ექვსსართულიანი შენობის გარე ფასადებს. Მიმდინარეობს ცენტრალური სკვერის რეაბილიტაცია, თამარაშვილის ქუჩაზე არსებული სკვერის და მოედნის რეაბილიტაცია, ასევე მიმდინარეობს სამუშაოები ქალაქ ახალციხეში ნათენაძის ქუჩასა და კეცხოველის ქუჩაზე არსებული საცხოვრებელი სახლების განახლება. Დამსაქმებლები პროფესიული განათლებისათვის USAID-მა სპეციალური პროგრამისთვის საგრანტო კონკურსი გამოაცხადა, რომლის ბიუჯეტი 13 მილიონი დოლარია. Პროგრამით გათვალისწინებული საქმიანობისთვის შედეგად მომზადებულ გადამზადების პროგრამებში 5000-მდე პირი ჩაერთვება და 4000-მდე პირი დასაქმდება ან გაიუმჯობესებს სამუშაო პირობებს. Გადამზადებულთა 35% იქნება სოფლად მცხოვრები მოსახლეობა და ეთნიკური უმცირესობები, ხოლო სულ მცირე 45% იქნება ქალი. Ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების აგენტო ხელს უწყობს პროფესიული განათლების განვითარებას საქართველოში. Ჩვენ მუდმივად გვესმის, რომ საქართველოს ეკონომიკური განვითარებისთვის ერთ-ერთი ხელშემშლელი ფაქტორი არის სათანადო ცოდნისა და უნარების არარსებობა, რაც კერძო სექტორს სჭირდება. Სწორედ ამიტომ ჩვენ შევქმნით ეს პროექტი, რომ კერძო სექტორთან ვიმუშაოთ, რათა შევქმნით ისეთი მუშახელი, რომელსაც ზუსტად ის უნარები და ცოდნა ექნება, რაც კერძო სექტორისთვის არის საჭირო. Ჩვენ ვიმუშაოთ დამსაქმებლებთან, საგანმანათლებლო ინსტიტუტებთან, განათლებისა და ეკონომიკის სამინისტროებთან, რათა ხელი შეუწყოთ, რომ საქართველო მისარგებლოს იმ ეკონომიკური შესაძლებლობებით, რაც არსებობს. განრიდებისა და მედიაციის პროცესში მონაწილე სახელმწიფო უწყებები და კერძო კომპანიები დააჯილდოვდნენ მათ წარმომადგენლებს. Მადლობის სიგელები იუსტიციის მინისტრის მოადგილემ გუბა ლომუაშვილმა გადასცა.
Arasul slăunăbis mir, ceadă în lideană și aul ședega, dazar ale bulepma, mediației, proces și monățile obamihezda, sugircem trăua și tauiant companie și arasul slăunăbis, mohali se obrivi, da sac me bazet, da tank, candide biseda mediației, program orietas, atiți lidan dait cu amtrum de proces și hutiata semeti, ca nu tank complicim copii arasul slăvani ceaert. Chiar și ochiul arasul trăuntă marța julie scodexit gătualis nevoli gândi de ba mediatis programas chartul rogurt scărdo își se săjaro ucrebis aromat gen lips madluba gada uchadet mătăsete magali socialul pascuiz geblobistuiz get uit mediat strom movaxenet zogada tam procesis detale bi aseve efecturoba visa obret sauma vloge gmebze. Chiar companie activă de chartulim, gândi de vista mediatis programașe, da, tanum șomlot amuntre bastan activă. Da, odzile tam arasul zone psașul basrom. Așa cum tocmai voi ne-am îndată, că i-a zrunt auzi, dar nașaulii la cei din asta mi-ați zis Carmus Datusada, soplis meurneubis ministrma, Levan Davitashvilma, Technopark și Saartashvilo Shejivri, Future Agro Challenge, Gaxna ministrma, soplis meurneubis darkshi, inovație bisada, ahali tehnologie bis gamuk, ene bisada, ahal gazardebis, chartulobis, mnișnelo bazei saupra, hut de kember, se Shejibris, erunuli gamar džebulic, lis agropreneri, gamulin de barom, lis pulat, romasat pulat džildos, orietas lars migeb, sakartolos permerta asociațiisca. Ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მიმართულება, სადაც ახალი სტარტაპებია წარმოქმნილი, არის სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებული ინოვაციები. ზოგადად ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ სოფლის მეურნეობა ძალიან ტრადიციული დარგია, სოფლის მეურნეობა ამავე დროს არის ძალიან ინოვატორული, ძალიან კონკურენტუნარიანი და იმ კონკურენტულ გარემოში ინოვაციების და ტექნოლოგიების როლი სულ უფრო და უფრო მნიშვნელოვანი ხდება, განსაკუთრებით კლიმატის ცვლილების პირობებში. ჩვენ დარგში ყველაზე უფრო ჭირს თანამედროვეობა და ფიქრობ, რომ მსგავსი, ასე ვთქვათ, შეჯიბრებებით ამახალისებელი შეხვედრები სწორედ ახალგაზრდებს უჩენს მოტივაციას და შესაბამისად ჩვენ დარგსაც ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, სიკეთეს მოუტანს. მანიცების მიზანი არის, რომ სოფლის მეურნეობის ყველა სტეიკჰოლდერი organizația გაერთიანოს ერთ სივრცეში Future Agro Challenge 48 საათიანი ერთისხრივი კონფერენცია არის ყავს 10-ზე მეტი მოწვეული საერთაშორისო სპიკერი რაც უფრო დრო გადის სოფლის მეურნეობა და ტექნოლოგიები უფრო ახლოვდება ერთმანეთთან მათ შორის საქართველოშიც Batumis Dinamom, საქართველოს საჩემპიონო ფარი ისტორიაში პირველად ჩაიბარა. Gia Gegučadzis გუნდმა ბოლოტური შეხვედრა გორის დილასთან ჩაატარა და მატჩი ფრედ 2-2 დასრულდა. Am შეხვედრა სატურნირო დატვირთვა არ ჰქონია, აჭარულმა გუნდმა სეზონი 75 ფული დაასრულა და მომდევნო სეზონში ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპზე ითამაშებს. ჩემპიონებს კუთვნილი ოქროს მედლები გადაეცათ. Emoțiile, ai ძალიან ძალიან მაგარი, იმიტომ რომ აი ესეთი ატმოსფერო საქართველოში არ გვაქვს სამწუხაროდ და ბათუმის გულშემატკივრები ამას აკეთებენ. ჩვენ დაწილათ ეს დავაფასეთ და ჩემპიონები გავხდით და თითქმის ორი წელი წადია ყოველ წელს ეტენზია მქონდა და რაღაც პატარა ნაბიჯები დაგვაკლა და ამ წელს კი ძალიან დაძაბული სეზონი იყო. მაგრამ ყველაფერი ვქენით იმისთვის რომ ეს ხალხი გაგვეხარებინა, ეს ქალაქი გაგვეხარებინა. Ქართველმა მებრძოლმა ლევან ჩოხელმა ბელატორში პირველი გამარჯვება მოიპოვა მან ბრაზილიელ მეტოქეს აჯობა. 24 წლის ქართველი სპორტსმენი ბელატორში კიდევ ორ შეხვედრას ჩაატარებს და დადებითი ბალანსის მოპოვების შემთხვევაში ორგანიზაცია მას კონტრაქტს გაუხანგრძლივებს. ჩოხელს კარიერაში სულ 10 ბრძოლა აქვს მოგებული. Trisuas Hoasie Hlebidgan va gzobda gamușeba, sahali urbanului topologie, bisrigit meore porumi dasrulda, utrgiani porum și monetele obamigas, arhitector ebma, artist ebma, student ebma, urbanului de garemos, sahit hebis activist ebma, șvedda cartwell, expert ebtanerta. Ședegat mirebul concepția, sganza heluela, zarudgenent, pilisis merias.
ღონისძიება ორგანიზებულია შვედეთის სტოკჰოლმის ხელოვნების არქიტექტურისა და საზოგადოების ცენტრის მიერ შვედეთის საგარეო საქმეთა სამინისტროსთან თანამშრომლობით. ღონისძიების მასპინძელი და პარტნიორია აპოლონ ქუთათელაძის სახელობის თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემია. Proiectul თვითონ ეხება კონცეფციას, კუნძულის კონცეფციას მტკვარზე, ასეთი ტიპის კონცეფცია განხორციელებულია უკვე სტოკჰოლმში და შესაბამისად, თქვათ ამ შვედ ექსპერტებს სურთ ქართულ პროფესიონალებთან ერთად ამ იდეის დამუშავება, შემდეგ კვირაში მოხდება ამ შედეგების წარდგენა მერიაში ქალაქის მერთან და დაიწყება განხილვები. დიდი იმედი გვაქვს, რომ საფუძველი ჩაეყრება ამ იდეის განხორციელებას, რაც კიდევ უფრო მეტად გაალამაზებს თბილისს. This is a project that is ეს უკვე მეორე ვერსიაა, რასაც თბილისში ვაკეთებთ. წინა 2019 წელს იყო კოვიდამდე. იქიდან მოყოლებული მე ჩართული ვარ ამ პროექტში. მაქვს რამდენიმე იდეა, რომელთა განხორციელებაც აქ თბილისში შეიძლება. მინდა შევქმნა ისეთი პროექტი, რომელიც პირველი იქნება ქალაქისთვის და ეს იქნება ერთგვარი ტაქტიკური ჩარევა ქალაქის იერსახეში, თუ როგორ შეიძლება იმუშაოს საზოგადოებრივ ადგილებზე. Folkloris Centrshi ansambl Ialonis koncerti gaimarta mat bolo 2 audio diskis prezentatsia moaqves da smenels kartul traditsiul musikebtan ertat kalakuri simgherebit chestavaze. Sagamoze aseve moklemetrajiani filmis batonebi prezentatsia shedga, romelits ingliselma rejisorma ansambltan tanamshomlobit gadaigo. Antis zalien emotsiuri iqo dges ჩვენს მონატრებულ მაყურებელთან შეხვედრა, რადგან ძალიან გაიშვიათ და ცოცხალი კონცერტები. ჩვენ შევაჯამეთ ჩვენი ამ ბოლო წლის მუშაობა, ჩვენი ბოლო ორი აუდიო ალბომით. სხვადასხვა ჟანრი არის წარმოდგენილი, ეს გახლავთ პირველი ტრადიციული ნიმუშები ქალთა ნანების და იავნანების, ქართული ტრადიციული, ხოლო მეორე არის ქალაქური მუსიკა, როგორც ქალაქური ფოლკლორი, ასევე საკომპოზიტორო ნიმუშები ჩვენი არანჟირებით. ჩვენ არაერთ კონცერტს დავსწრებივართ იალონის ანსამბლ იალონის შესრულებით და ყოველთვის გვთავაზობენ სიახლეს და საინტერესო რეპერტუარს. დღესაც ესე იყო, ახალი შემადგენლობით იყო ანსამბლ იალონი, რომელსაც ფიქრობდა დიდი პოტენციალი აქვს და ჩვენი ფოლკლორის ცენტრის დარბაზის და ზოგადად ფოლკლორის ცენტრი ღია ამათთვის. Ასეთი იყო ახალი ამბები ორზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს წერტილიჯეზე. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 5 საათზე დაბრუნდება. დროებით.